ხოლია გოგონებო ნირიკო ესა ტრედი მშვიდობას უმღერის ვი მერე რამოდის მშვიდობა მერე რამოდის ჩვენი ხმით მერე ვინ მოდის ჩვენ სიცოცხლის მომხრებათ ეს ვიზია თავში ვართ თეგლე უკვე გაიგვიძე ხო თავში გადავედი ის ბოლო იყო ისა მერე თქვენ ისა რა ქვია მზებ თქვი არისია შენია ჰეი ვინ ამბობს მერე ვინ არის ბავშვებო მომხედეთ
ბაშო, ჯერ ვიტირე? ჯერ ვიტირე, ვიტირე. მე რა ბერი ვიცინე, როცა გული ვიჯერე, დავწექი და Как вам?